მაშასადამე ენა ახერხებს, რომ თავი აარიდოს საზოგადოებისათვის მიუღებელი ლექსიკური ერთეულების გამოყენებას და ამ მიზნით მიმართავს ევფემიზაციას, რაც გამოიხატება ერთი მხრივ ამ სიტყვის ლექსიკონიდან საერთოდ ამოღებით და ამას ჩვენ ტაბუს უწოდებთ სიტყვის საერთო აკრძალვა და მისი ამოღება ლექსიკიდან, ხო მეორე კი ეს გახლავთ ანტიფრაზა, ანუ სიტყვის ან ფრაზის გამოყენება საპირისპირო მნიშვნელობით. ანტიფრაზის მაგალითი იყო წეღარაც მოგახსენეთ პური სავსედ გვაქვსო, ნაცვლად იმისა რომ თქვან პური არ გვაქვსო, ან მაგიდას მიუმატეთო, ნაცვლად იმისა რომ ითქვას მაგიდა აალაკეთო. გარდა ამისა, ენას სხვა საშუალებებიც აქვს საიმისოთ, რომ მიახლოებით მიგვანიშნოს ამა თუ იმ მოვლენაზე, ამა თუ იმ საგანზე, რაც საზოგადოებისათვის საჩოთიროა. მაგალითად, ევფემიზაციის ერთ-ერთი ხერხი გახლავთ უცხო სიტყვების გამოყენება, რასაც განსაკუთრებით მიმართავენ ხოლმე მედიცინაში. ეს გახლავთ ისეთი ტერმინები, როგორიც არის ექსკრემენტი, დისპეპსია, ლეტალური გამოსავალი. მაპატიეთ, ახლა მე თუ არ შეუდგები ამ თითოეული ტერმინის თქვენთან განმარტებას, მოკლედ გეტყვით, რომ თითოეული ექიმისათვის, მედიცინის მუშაკისათვის ეს არის გამოსავალი, რომ თავი აარიდოს ეგრეთ წოდებული მიუღებელი სიტყვების გამოთქმას, მეორე მხრივ კი გასაგები გახადოს იგი თავისი კოლეგებისათვის. კიდევ ერთ საინტერესო მომენტზე მინდა დავაკვირვო მკითხველი. ქართულს აქვს საკმაოდ ისეთი მხოლოდ მისთვის დამახასიათებელი კატეგორია, რომელსაც ენათმეცნიერები უწოდებენ უნებლიობის კატეგორიას. აი უნებლიობის კატეგორია გულისხმობს, რომ მომხდარი ფაქტის გადმოცემა იმგვარი ფორმით ხდება, რომ თქმელი ცდილობს რეალური სუბიექტი უცოდველ ობიექტად წარმოგვიდგინოს, ხოლო მოქმედად სუბიექტად, ესე იგი დამნაშავედ, თვითონ დაზარალებული გამოიყვანოს. უფრო გასაგები რომ გახდეს ეს უნებლიობის კატეგორია, მე მაგალითს დაგისახელებ. ქართულში არის ასეთი სიტყვა შემომაკვდა. ანუ მე კი არა ვარ მკვლელი, მე კი არა ვარ დამნაშავე სუბიექტი, ანუ ვინც ვარ მოქმედი, არამედ ამ დანაშაულის ჩამდენი თვითონ მოკლული გახლავთ, იმიტომ რომ მან ისეთნაირად იმოქმედა, ისეთნაირად გამომიწვია, რომ მე იძულებული გავხდი, რომ იგი მომეკლა. და მე ნოდარ დუმბაძის სიტყვები მინდა წაგიკითხოთ ამასთან დაკავშირებით, რომელსაც იგი წერს თავის ერთ-ერთ რომანში. აი, ქართველებს ერთი უცნაური გამოთქმა გვაქვს. შემომაკვდა, შემომელახა, შემომეჭამა, შემომატყდა, შემომეხარჯა, შემომეფთქვნა და ასე შემდეგ. ესე იგი, იმდენი ქნა, რომ თავი შემომაკლაო. ეგრე არ არის? მე მოვკალიო, იმას კი არ ამბობს, არამედ მოკლოს ვაბრალებთ, რომ მოვკალი. ესე იგი, მოკლულის ბრალიაო. ამის მოფიქრება არ გინდა? ეს არის ციტატა ნოდარ დუმბაძის ცნობილი რომანიდან თეთრი ბაირაღები. როდესაც დანაშაულის აღიარებისას ცდილობს, რომ რაც შეიძლება რბილად წარმოადგინოს თავის მიერ ჩადენილი ბოროტ მოქმედება. ევფემიზაციის ერთ-ერთი ხერხი გახლავთ აგრეთვე კალკირებაც. ანუ უცხოენების გავლენით იქმნება ენაში ახალი ფორმა, ახალი ლექსიკური ერთეული. ეს ლექსიკური ერთეული სიტყვა-სიტყვით არის თარგმნილი ამა თუ იმ უცხოენიდან, მაგრამ ამით თითქოს ენა თავს არიდებს საჩოქირო საგანზე მითითებისას. მაგალითად, ძველ ქართულში ორსული ქალის აღსანიშნავად გვხვდება სიტყვა მუცელქმნილი, რომელიც ბერძნულის კალკია. ამავე მოვლენას
ამავე ცნებას გამოხატავს რუსული სკალკით შექმნილი მდგომარეობაში მყოფი ჟენშინო პალაჟენი, ასე იტყვია რუსულად ფეხმძიმე ქალზე და რატომღაც ის ქართულშიაც დამკვიდრდა. თუმცა რა თქმა უნდა, ყოველთვის არ ხერხდება ხოლმე ევფემიზაციის ხერხის გამოყენება მეტყველებისას და ხშირად ჩვენ თავს ვერ დავახწევთ ხოლმე ამა თუ იმ, ასე ვთქვათ, საზოგადოებისათვის საჩოთირო სიტყვის ხმარებას. აი, აქაც მე მინდა ერთხელ კიდევ ჩავიხედოთ ნოდარ დუმბაძის რომანებში, ამჯერად მხედველობაში მაქვს მე, ბებია, ილიკო და ილარიონი. კიდევ რას ტკივა? იკითხა ექიმა ღიმილით. კიდევ ცხვირს აცემინებს, თქვა ილარიონმა. შარდი როგორი აქვს? აქ უკვე ილარიონის დაიბნა და შემოbrunებულ ილიკოს კითხა. შარდი როგორი აქვს ილიკო? შარდი? რაღაც ამ ბოლო დროს არ მომწონს მაგისი შარდი. არ დაიბნა ილიკო. უწინ კარგი გქონდა? გადასარევი. ერთი სიტყვით აქ ძალიან უხერხული იქნებოდა თავად მწერლისთვის თუ ამ დიალოგში, ილიკოსა და ექიმის დიალოგში გამოიყენებდა ისეთ ტერმინს, უცხოურ სიტყვას, ექსკრემენტს, რომელიც უცხო სიტყვათა ლექსიკონში ასე განიმარტება: განავალი და შარდი. ერთი წუთი წარმოვიდგინოთ ეხლა მწერალს, რომ ეკითხა, ექიმს რომ ეკითხა ილიკოსთვის ექსკრემენტი როგორი აქვსო? ჯერ ერთი რა თქმა უნდა დაკარგავდა ეს გამომსახველობას, ეს პასაჟი და რაც მთავარია, ილიკო და ილარიონი სავსებით მომზადებელნი აღმოჩნდებოდნენ ამგვარი ლექსიკური ერთეულისათვის. აი მეგობრებო, მაშ ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ენამ თავისთავად მონახა გამოსავალი, რომ თავი აარიდოს ვულგარიზმების გამოყენებას და ხმარებას საზოგადოებისათვის საჩოთირო ფრაზებს. რაც მთავარია ახლა ლექსიკოგრაფების დამოკიდებულება როგორია ამ საკითხის მიმართ. რა თქმა უნდა, ლექსიკოლოგისთვის, ლექსიკოგრაფისთვის ყველა სიტყვა თანაბარ უფლებიანი გახლავთ და ის მისთვის ლექსიკური ერთეული გახლავთ მხოლოდ და მხოლოდ. აი წეგან მოგახსენეთ, რომ სულხან-საბა ორბელიანმა მეთქი არ ჩათვალა საჭიროდ, რომ ამგვარი სიტყვების გამოყენებისათვის თავი აერიდებინა. თუმცა იყვნენ ლექსიკოგრაფები, რომლებმაც ისეთი სიტყვაც კი, როგორიც არის პერანგი, არ შეიტანეს თავიანთ ლექსიკონში, იმიტომ რომ საზოგადოებისათვის ცოტა საჩოთირო გახლავთო. მე შემიძლია მაგალითად დავასახელო ცნობილი რუსი ლექსიკოგრაფი დალი, რომელიც ამგვარ სიტყვებს საერთოდ არ წყალობს. თუმცა რას ვერჩით სიტყვას, იგი ენის ლექსიკური შედგენილობის ნაწილი გახლავთ და მისი ცოდნა, რა თქმა უნდა, აუცილებელია. თუმცა არ არის აუცილებელი გამოყენება მისი სხვადასხვა საზოგადოებაში და ამისათვის აქვს სწორედ ენას ეს ევფემიზაცია დამკვიდრებული. რაც შეეხება ახლა კიდევ სხვა საშუალებებს, რითაც ენა გამოხატავს პატივისცემას, თავაზიანობას, ეს ერთ-ერთი გახლავთ პატივისცემის მრავლობითი. მაგრამ უშუალოდ სანამ ამ პატივისცემის მრავლობითზე და თავაზიანობის გამომხატველ სხვა ფორმებზე შევჩერდებოდეთ, მანამდე ერთი-ორი სიტყვა თქვათ იმის შესახებ, თუ რამ განაპირობა ამგვარი ფორმების გაჩენა ჩვენს მეტყველებაში და ყველა ენას აქვს თუ არა ამგვარი ფორმები. მოგეხსენებათ, რომ საზოგადოება თავისი შედგენილობით ნაირგვარია. ცალკეული პირები განსხვავდებიან ერთმანეთისაგან სქესით, ასაკით, განათლებით, სოციალურ თუ ეკონომიური მდგომარეობით. ისინი საზოგადოების სხვადასხვა ფენას წარმოადგენენ და ეს ურთიერთობა საზოგადოების სხვადასხვა ფენის წარმომადგენელთა შორის, რა თქმა უნდა, ჩვენს ენობრივ ურთიერთობაშიაც აისახება. ზრდილობის დაუწერელი კანონი გახლავთ ის, რომ მამაკაცი ქალს, ხოლო უმცროსი უფროსს თავაზიანად, პატივისცემით, მორიდებით ელაპარაკება. ასევე თავაზიანად, მორიდებით ვესაუბრებით უცხო ადამიანს. ვინც ამ ნორმას არ ღვევს და არაფრად აგდებს, საზოგადოების თვალში ის უკულტურო უზრდელ პიროვნებად აღიქმნება.
უფროსისადმი უმცროსის მორიდებისა და პატივისცემის გამოსახატავად სხვადასხვა ენაში ნაირფეროვანი ხერხები და საშუალებები არსებობს. ესე იგი, ყველა ენა სხვადასხვანაირად გამოხატავს პატივისცემას. ზოგ ენაში სამისოთ არსებობს საგანგებო ფორმატები, მორფოლოგიური აფიქსები. როგორც ამბობენ, იაპონურ ენას აქვს ამგვარი საშუალება, გრამატიკული ფორმატები მაქვს მხედველობაში. უფრო ხშირად კი სხვადასხვა ტიპის ენები პატივისცემის გამოსახატავად იყენებენ ლექსიკურ საშუალებებს, კერძოდ სინონიმებს, რომლებიც არსებითად ერთსა და იმავე პირს ან მოქმედებას აღნიშნავენ, მაგრამ სხვადასხვაგვარია მთქმელის დამოკიდებულება იმ პირისადმი, ვისაც ეს მოქმედება ეხება, ან ეს სახელი მიემართება. ასეთი განსხვავებული შინაარსეული ნიუანსების შემცველია ქართულში მაგალითად ზმნური ფორმები: მოდი, მობრძანდი, გაჯექი, დაბრძანდი, ჭამე, მიირთვი. ერთი წუთით ისიც გავიხსენოთ, ამას სხვა სინონიმური ფორმებიც აქვს, არა? მოეთერი და დაეგდე და შეხედქე. ეს უკვე, რა თქმა უნდა, შეიძლება განვიხილოთ უკვე უპატივცემულო მიმართვის ერთ-ერთ საშუალებად. ასევე გვაქვს მიმართვის სხვადასხვა ფორმები: კაცო, ბიჭო, ახალგაზრდაო, ბატონო, ძმაო, მეგობარო, ამხანაგო, ქალო და ასე შემდეგ. და აი აქ მინდა მე თქვენი ყურადღება შევაჩერო იმაზე, რომ ჩვენ შესავალ მეცადინეობაზე კი ვთქვით, რომ ენას ძირითადად ორი ფუნქცია აქვს, არა? ეს არის აზრის გამოხატვის ფუნქცია და ეს გახლავთ საკომუნიკაციო ფუნქცია. მაგრამ ენა ამავე დროს გახლავთ მსოფლ ხატი. ამ ენაზე მოსაუბრე სოციუმი ამგვარად წარმოიდგენს სამყაროს. ანუ მისი ენა ისეთია, როგორადაც ის შეიმეცნებს სამყაროს. ეს ერთ-ერთი ფუნქცია გახლავთ ენისაო, ამბობენ ენათმეცნიერები და ცნობილი გერმანელი ენათმეცნიერი ფილოსოფოსი ჰუმბოლტი ზუსტად ასედაც ამბობს: ენა სულია ხალხისა. ანუ ენაში ჩანს ხალხის სული. მე რატომ დამჭირდა ახლა იცით ამის გახსენება? მინდა თქვენი ყურადღება მივაქციო მიმართვის ფორმებს. როგორ მივმართავთ ქართულში ერთმანეთს და როგორი მიმართვის ფორმებია თქვენთვის ნაცნობ სხვა ენებში. ამ შემთხვევაში მე ვეცდები პარალელი გავავლო რუსულთან. რუსულში მიმართვის ჩვეულებრივ ფორმატ ითვლება უცხო ადამიანი ყავს მხედველობაში, რა თქმა უნდა, მუშჩინა, ჟენშინა. ასე რომ არ გაგიკვირდეთ თუ რუსეთის რომელიმე ქალაქში რუსმა უცხო ადამიანს ასე მოგმართოთ. ჟენშინა აგლინიცის მოიხედეთ უკანო. მაშინ, როდესაც ქართველისათვის ამგვარი მიმართვა გახლავთ ძალიან შეურაცხმყოფელი, დამამცირებელი. გავიხსენოთ, ჩვენ რა შემთხვევაში ვიყენებთ ხოლმე ქალო, კაცო ფორმებს, როდესაც გვინდა ჩვენი გაღიზიანება და ხშირ შემთხვევაში ჩვენი აგრესია და ზოგჯერ დამამცირებელი დამოკიდებულებას გამოვხატოთ ჩვენი მოსაუბრისადმი. ანუ ის რაც შეურაცხმყოფელია ჩვენთვის და დამამცირებელია ჩვენთვის, შეიძლება დამამცირებელი არ იყოს სხვა ენაზე მოსაუბრისათვის. ან კიდევ გავიხსენოთ მიმართვის ფორმა, საერთო დაკანონებული ფორმა, ბატონი, ქალბატონი. თუმცა ისიც უნდა გითხრათ, რომ ქალბატონი ეს მიმართვის ეს ფორმა ცოტა მოგვიანებით დაამკვიდრა ქართულმა. უფრო ადრე, აი განსაკუთრებით მე-19 საუკუნის მწერლებთან ხვდება, რომ ბატონობით ისინი ქალსაც მიმართავენ. შეიძლება შევხვდეთ სინონიმური ფორმა უფალო. მე-19 საუკუნის ნაწერებში ესეც ხვდება. უფალი ამ შემთხვევაში არა ღმერთის მნიშვნელობით, არამედ ბატონის მნიშვნელობით. უფალო ეს იგივე იყო, რაც ბატონო. ხო. თუმცა აი თქვენთვის ნაცნობ სხვა ენებს მიმართვის სხვა ფორმები აქვთ, როგორც არის მადმუაზელ, მადამ, სადაც ჩანს ქალის სოციალური მდგომარეობაც ის გათხოვილია თუ გაუთხოვარი, მის, მისის, მისტერ, სერ. მაშინ, როდესაც ქართულს უცხო ადამიანისადმი მიმართვის ორად ორი ფორმა მოეპოვება, ამ შემთხვევაში პატივისცემის გამომხატველი მაქვს მე მხედველობაში, ეს არის ბატონო და ქალბატონო. მაგრამ გარდა ამ მიმართვის ამგვარი ფორმისა, შეიძლება შეგხვდეთ თქვენ და შეიძლება კი არა შეგხვდებათ, ჩვენ ჩვეულებრივ მას ვიყენებთ ჩვენს ყოველდღიურ მეტყველებაში უცხო პატივსაცემი ადამიანის სადმი მიმართვისას, ეს გახლავთ პატივისცემის მრავლობითი. ეხლა მრავალ ენაში წესად არის ქცეული პატივსაცემი პირისადმი მიმართვა მრავლობითი რიცხვის ფორმით. ესაა ეგრეთ წოდებული ზრდილობის
ანუ პატივისცემის მრავლობითი. მე მინდა ხაზი გაუსვა იმ გარემოებას, რომ ამ შემთხვევაში ეს მრავლობითი მხოლოდ პატივისცემის გამომხატველია და იგი დაცლილი გახლავთ საკუთრავ მრავლობითის შინაარსისაგან.